კიევის მიერ გამოქვეყნებული სიამტკივნეული აღმოჩნდა ივანიშვილისა და მისი გარემოცვისთვის. სასანქციო ნუსხაში მოხვედრილი გავლენიანი და მდიდარი ქართველებიდან პირველი უკვე გამოჩნდა საჯარო განცხადებით. ეს ვანო ჩხარტიშვილია. ივანიშვილთან დაახლოებული ბიზნესმენი წერს, რომ მის წინააღმდეგ მტკიცებულებები არ არსებობს და გამოგონილია რუსულ კომპანიებთან კავშირი. ჩხარტიშვილი სასამართლოში ჩივილს აპირებს, სამიზნე ოპოზიციაა. სია უკრაინის კორუფციასთან ბრძოლის ეროვნულმა სააგენტომ გამოაქვეყნა. Украинის ხელისუფლებას ვანო ჩხარტიშვილი დიდი ბრიტანეთის სასამართლოში ჩივილი თემუქრება. ბიზნესმენმა განცხადება ქართული სამთავრობო მედიის საშუალებით გაავრცელა. ჩხარტიშვილის სახელით გავრცელებული განცხადების მიხედვით, უკრაინის ხელისუფლების მოთხოვნა, რომ სანქციები დაუწესდეს, უსაფუძვლოა. ბიზნესმენი ამტკიცებს, რომ კიევი ცრუებს და კავშირი რუსულ სანქცირებულ ნავთობთან მას არ აქვს. ჩხარტიშვილი ამავე განცხადებაში დროას ლიდერს ელენე ხოშტარიას და ნაციონალური მოძრაობის წევრებსაც ემუქრება. გამოქვეყნებული სია არის მტკნარ სიცრუეზე აგებული მორიგი ფეიკი, რომელსაც ქართველი ავტორები ყავს. იქნება ეს დროას ლიდერი ელენე ხოშტარია, ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ხაბეიშვილი, თუ რადიკალების მედია რუპორები, რომლებაც კონკრეტულად შემს წინააღმდეგ საჯაროდ არაერთხელ გაავრცელეს ცრუ ინფორმაცია სანქცირებული რუსული ნავთობის შემოტანის მიზნით რუსულ კომპანია როსნებთან შემს ღია და ოფიციალურ პარტნიორობაზე. შესაბამისად ოპონენტებს სათანადო ფასის გადახდა მოუწევთ და შესაძლებელია გაერთიანებული სამეფოს კანონმდებლობით სოლიდური კომპენსაციის გადახდა დაეკისროთ. ჯერ რენე ხოშტარიამ დადო სია, ზუსტად იგივე სია დაიდო ახლა უკრაინის ანტიკორუფციული სააგენტოს მიერ. ელენე ხოშტარია და ნაციონალური მოძრაობა დაინახა ქართულმა ოცნებამ უკრაინის ხელისუფლების მოთხოვნის უკანაც. ივანიშვილისთვის სანქციების დაწესებას ქვეყნის მთავრობასთან აიგივებს ქართული ოცნება. მართველი პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილის დასაცავად საქართველოს ომში ჩაბმის რიტორიკას დღეს ისევ დაუბრუნდა. კობახიძე ასე გამოეხმაურა უკრაინის ხელისუფლების ბოლო გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც კიევი ბიძინა ივანიშვილისა და მისი გარემოცვის წევრებისთვის სანქციების დაწესებას ითხოვს. გაერთიანონ ეს ორი საკითხი, ანუ შანდაში ბიზნეს მენეჯმენტის მიმართ და მათივე მოთხოვნა მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებით. თუ გაბედავენ, ძალიან კარგი იქნება. საბოლოო ჯამში ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს ეს ყველაფერი. მათ შორის შეიძლება ქართულმა ხალხმა რჩევაც მიცეს ბიზნეს მენეჯმენტს. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გახსნით მეორე ფრონტს და ჩავერთებით ომში, ერთი მხრივ ბიზნეს მენეჯმენტსაც პრობლემები აღარ ექნება თავის მილიარდ დოლართან დაკავშირებით და მეორე მხრივ შეიძლება ხალხს უნდა რომ იბრძოლოს უკანასკნელ ქართულამდე და შევეძლოთ ამ ომს. კიევის გადაწყვეტილებასა და სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით დასმულ კითხვას უპასუხა დღეს ამერიკის ელჩმა საქართველოში. დეგნანი ამბობს, რომ სანქციების შესახებ კონკრეტულ პირებთან დაკავშირებით ინფორმაცია წინასწარ არ ვრცელდება. We weren't involved in the ჩვენ არ ვართ ბოლო გამოცხადებული სანქციების შემუშავებაში ჩართული. მათზე არ ვფლობ ინფორმაციას. მე შემიძლია ვთქვა, რომ სანქციების მექანიზმი ძალიან მნიშვნელოვანია და შესაძლებელია იყოს ძალიან ეფექტური რუსეთთან მიმართებაში. ჩვენ ხედავთ ბოლო თვეების განმავლობაში, რომ ის სანქციები, რომლებიც მსოფლიომ რუსეთის წინააღმდეგ დააწესა, მუშაობს და ეს ეფექტი განგრძობადია. ჩვენი სანქციების პოლიტიკა შემდეგია. ჩვენ წინასწარ არ ვამბობთ, ვის უწესდება სანქციები. მხოლოდ დაწესების შემდეგ ხდება საჯარო. I've answered this question in the past. სანქციებთან დაკავშირებით მე ადრეც ვუპასუხე შეკითხვას ორი მაგალითით, რომლებიც ჩემი აზრით არის რელევანტური. მოლდოვა, სადაც ბატონი პლახატნიუკი იყო პრემიერ-მინისტრი და დასანქცირდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, და უკრაინიდან ბატონი კოლომოისკი, რომელიც ასევე დასანქცირდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. ფიქრობ, რომ არ უნდა იყოს საჭიროება დამატებითი მაგალითების. მე შეშფოთებული ვარ იმ როლითა და გავლენით, რომელიც აქვს ადამიანებს, ვინც არ არის პასუხისმგებელი ქართულ ამომრჩევ ის იყო პრემიერ-მინისტრი არჩევნებიდან 1 წლის განმავლობაში. შესაბამისად იყო საჯარო პირი. მე ფიქრობ, რომ ყველა ვინც ერთგულია საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მისრაფებების და მათაც, ვისაც მიჰყავს ქვეყანა განსხვავებული მიმართულებით, უნდა ახსოვდეს ეს მაგალითები. სანქციების კანდიდატებისა და მმართველი პარტიის განცხადებების მიუხედავად, დროას ლიდერი დარწმუნებულია, რომ უკრაინის ხელისუფლების მიერ დასახელებულ პირებს საერთაშორისო სანქციები დაუწესდებათ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ სანქციების ერთ-ერთი მაგალითი შვეიცარიული ბანკის კრედიტ სვიზის გადაწყვეტილება. ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუციის შემდეგ ბანკმა ივანიშვილისთვის 600 მილიონი დოლარის ტრანზაქცია შეაჩერა. პრაქტიკულად სანქციები ნაწილობრივ დაწესებული აქვს ივანიშვილს, ეს არის უკვე სანქციები, რომელიც არის შვეიცარიული ბანკის მიერ. ეს არის საეჭო კალათა, რომელშიც გადააგდეს მისი კაპიტალი, გადაისროლეს. უკრაინის ავტორიტეტი დღეს, რომელიც საუბრობს რუსეთთან კავშირებზე ოლიგარქიული რეჟიმის, ხვაზლებს საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ ეს არის კიდევ ერთი დაახლოება იმ საერთო სანქციებთან უკვე ამერიკის, ევროკავშირის თუ ბრიტანეთის მხრიდან, რის გარეშეც ჩვენ
ძალიან გაგვიჭირდება ამ რეჟიმის დემონტაჟი. უკვე რამდენიმე თვეა საერთაშორისო სანქციებზე მომუშავე ჯგუფი უკრაინაში ინდივიდუალური საერთაშორისო ფინანსური შეზღუდვების დაწესებაზე მუშაობს. უკრაინის ხელისუფლებამ საქართველოდან 15 პირისთვის სანქციების დაწესების მოთხოვნით დასავლეთ ზღვაში მიმართა. რეკომენდაცია ამერიკის შეერთებულ შტატებს, ბრიტანეთსა და ევროკავშირის წევრ ქვეყნებს გაეგზავნათ. 15-ვე პირს, მათ შორის ივანიშვილს, კიევი რუს ოლიგარქთან ვლადიმერ ევტუშენკოვთან კავშირსა და კრემლის ინტერესების ლობირებაში ადანაშაულებს. სინგაპურის უზენაეს სასამართლოში მიმდინარე დავამ დღეს საქართველოსიც რამდენჯერმე გაიხსენა ბიძინა ივანიშვილისთვის სანქციების დაწესების კონტექსტში თავად ქართული ოცნების დამფუძნებელი უკვე მეორე დღეა ჩვენებას აძლევს კრედიტსვისის წინააღმდეგ სინგაპურის სასამართლოს ბიძინა ივანიშვილმა დღეს გააჟღერა კიდევაც სწორედ გუშინდელ პროცესზე გააჟღერა კიდევაც საკუთარი მოთხოვნა და როგორც პრესა წერს მისი მოთხოვნა არის ისით ხოვს კრედიტსვისისგან 1 მილიარდ 270 მილიონ დოლარს. ბრიძინა ივანიშვილი ამტკიცებს, რომ სწორედ ეს ზიანი ნახა მან იმ ტრანზაქციების შეჩერებით, რაც მიაყენა მას ბანკმა, რაც შეეხება ბანკს მას შემდეგ, რაც კიდევ ერთმა სასამართლომ ბერმუდას კუნძულების სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და ბრიძინა ივანიშვილისთვის ბანკს დააკისრა, გადახდა 600 მილიონი ევროსი ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუციის საფუძვლად. კრედიტსვისი უარს ამბობს, რომ ბრიძინა ივანიშვილი შულს ეს თანხა უკან გადაურცხოს. სწორედ ამაზე ამახვილებენ ყურადღებას, რომ სასამართლო დავების მიუხედავად შესაძლებელი არის საერთაშორისო ფინანსურმა ინსტიტუტებმა ეხელმძღვანელონ საერთაშორისო სანქციებით, რომელიც შესაძლებელია დაუწესდეს ივანიშვილს.